ალავერდის საკათედრო ტაძრის დასავლეთ მინაშენზე სტიქის შედეგად დაზიანებული კრამიტის მოხსნის პროცესი მიმდინარეობს, ინფორმაცია საქართველოს კულტურის სამინისტრო აუცილებს. ამ ცნობით პროცესი არქიტექტორ რესტავრატორებისა და კონსტრუქტორების სრული მეთვალყურეობის ქვეშაა. გადაუდებელი სამუშაო კი სპეციალისტების დაგეგმილია. კვლევის მიხედვით ალავერდის საკათედრო ტაძრის დასავლეთ მინაშენის გადახურვის სტრუქტურა და სტოას კრამიტის გადახურვა საჭიროებს სრულად შეცვლას. დაწყებულია ალავერდის საკათედრო ტაძრის კარიბჭე სამრეკლოსა და საეპისკოპოსო სახლის გადახურვასთან დაკავშირებული კვლევით საპროექტო სამუშაოები და სარესტავრაციო მეთოდოლოგიის შემუშავება და ძალი 25 ივნის ქარბორბალამ დააზიანა. იმის შემდეგ, რაც დასრულდა ხარაჩოს მოწყობა, საშუალება მიეცათ სპეციალისტებს და მათ შორის ჩვენს არქიტექტორებს, რომ დაგვეთვალიერებინა ადგილზე ვიზუალურად შეგვესწავლა არსებული მდგომარეობა აი ამ გუმბათის ყელისა და გადახურვის ნაწილისა, იმიტომ რომ ჯერ გადახურვა ბოლომდე, გადახურვის ესე იგი ნაწილში ბოლომდე არ არის ასული ეს ხარაჩო. ამ ვიზუალური დათვალიერების შედეგად ნაწილობრივ გაირკვა არსებული სიტუაციის მდგომარეობა, რამაც მისცა საშუალება საპროექტო ჯგუფს და მკვლევარებს, რომ ეს პროექტი შეადგინონ შესაბამისად არსებული სიტუაციის მიხედვით.